მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა, ასე თემაზე. როგორ განვითარდება მოვლენები? ვნახოთ აბა. როგორ განვითარდება მოვლენები? სიტუაცია, რომ სიტუაციაში თქვენ ახლა იმყოფებით, რა გაგრძელება იქნება? ხო? რა გაგრძელება იქნება ამ სიტუაციას, როგორ განვითარდება მოვლენები, როგორ იქნებით თქვენ ამ სიტუაციაში. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ, ჩაიფიქრეთ, რაზედაც გაინტერესებთ ინფორმაციის გაგება. დავიწყოთ. როგორ განვითარდება მოვლენები? ვისაც აინტერესებს, მაგალითად, შეყვარებულ მამაკაცთან ურთიერთობა, როგორ განვითარდება მოვლენები ამ პიროვნებასთან? ნახოთ აბა. როგორ განვითარდება ამ პიროვნებასთან მიმართებაში მოვლენები? შვენიერი ურთიერთობა ჩანს ეხლა. ვიღაცაზე რეზონირდება ეხლა ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა, იმიტომ რომ ეს არის საჯარო ინფორმაცია, ხო? საჯარო გაშლა. აქ ჩანს შვენიერი ურთიერთობა, ურთიერთობა, რომელიც მოიაზრება, ასე ვთქვათ, ოჯახის შექმნის წინა რაღაცა პერიოდად. პიროვნება ჩანს თქვენი ერთგული მეგობარი, რომელიც არ გალატობთ და მართლა ერთგულია. სულში გიზით, ასე ვთქვათ, აი გულს ამოიღებს და მოგცემთ. ყოველ შემთხვევაში ეხლა ესე ჩანს. ციფრი 9, რომელიც არის სამყაროს ციფრი, მადლი მოდის თქვენს ურთიერთობაზე. აბა ვნახოთ შემდეგ განვითარება, როგორ განვითარდება? რა განვითარება ექნება ამ სიტუაციას? აი ნახეთ გზიდან მოიჩქარეს რაღაცა კარგი ამბავი. ცხრიანის გული. კარგი ამბავი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, რომელიც მოახდენს თქვენი აი ურთიერთობის კიდევ უფრო მეტად განმტკიცებას. რაც კარგი ინფორმაცია მოდის. ეს არ არის პრობლემური ურთიერთობა. შვენიერი კარგი ურთიერთობა ჩანს. სამყაროც გიწყობთ ხელს, ამას შეხედეთ. სამყარო თქვენს მხარეს არის. ექვსიანის გული, დღის გზაზე. ჩანს გასიერნება, ან საუბარი, ან შეიძლება საჩუქრით მოვიდეს. სიხარული ჩანს დღის გზაზე. შვიდიანი ციფრი, ოჯახის ციფრი. იღბლიანი ბორბალი, ბედის ბორბალი, ფორტუნა, ასე ვთქვათ, ფორტუნა. აბა რამდენად არის ბედი ეს პიროვნება თქვენთვის? აქ ჩანს რაღაც ინფორმაციის გაგება. რაღაც ინფორმაციას იგებთ, რომელიც არის ჯერჯერობით დალუქული, დახურულია ეს ინფორმაცია. აბა ვნახოთ, რა ინფორმაციაა ეს. რა ინფორმაციაა ეს, ვნახოთ აბა. პიროვნება, რომელიც გიმზადებთ, აი სიურპრიზ. ეს არის აი ასეთი სიურპრიზი, ასეთი სიხარული თქვენთვის. აქ ჩანს ურთიერთობა, რომელიც აი უტყუარია. უტყუარია, რომ პერსპექტივა არის აქ დაოჯახების და ურთიერთობის გაგრძელების. მოდით ნახოთ პერსპექტივა ამ ურთიერთობის გაგრძელების და დაოჯახებით. დაოჯახების პერსპექტივა, ხო? აბა ვნახოთ. ეხლა ამდენი კარგი არკანის მერე უფლება არ მაქვს, რომ ცუდი არკანი ამოვიღო. ნახოთ რა არის აბა. რვიანის ხმლები. Ну, ცალკე აღებული რვიანის ხმლები ტაროში რაღაცა სხვა მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ზოგადად ლენორმანში ეს არის ძალიან წარმატებული, ძალიან მშვიდობიანი. აი ხალხი, ადამიანები ჩანან გესმით, რაღაცა ბედნიერება მოდის თქვენთვის, კარგი ინფორმაცია მოდის თქვენთვის, მშვიდობიანობა არის თქვენთვის, წარმატება, კარიერული წარმატება, ყოველმხრივ წარმატება. ო
ყოველ მხრივ წარმატება. Კარგით, ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას. Ვიღაცისთვის ძალიან კარგი ინფორმაცია ამოვიდა. Ესე იგი, მოვლენები როგორ განვითარდება? Პირად ურთიერთობაში აი ესე განვითარდება მოვლენები ვიღაც ადამიანებისთვის. Და გიხაროდეთ. Აბა ვნახოთ ახლა კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, როგორ განვითარდება მოვლენები თქვენს ფინანსურ სფეროში, კარიერაში, ნახოთ აბა როგორ განვითარდება მოვლენები თქვენს ფინანსებში, კარიერაში. 10-იანი ჯვარი. Საქმეში გამარჯვება, სიძლიერე, ენერგია. Კარად გეხართ თქვენს ადგილზე. იცით თქვენი საქმე. Აბა ნახოთ. Ავჩეხოთ კარგად დასთან. Როგორ განვითარდება მოვლენები? Საუბრობთ ჩვენ ასეთ თემაზე. Ანუ ვიღაცას აინტერესებს როგორ განვითარდება მოვლენები, მაგალითად, პირად საკითხებში ვისაუბრეთ, ახლა საქმიანობაში, კარიერა, ბიზნესი. Აბა ნახოთ. გადასარევად ძალიან კარგად მიდის თქვენს კარიერა, ბიზნესში, საქმიანობა. ოხ, შესანიშნავია, ტუზის გული, ტუზი, რა ქვია მას, ნახეთ, ტუზის მონეტები. ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ აი ამ საქმიანობაში, როგორ ხედავთ? გახარებული. Ესე იგი, შეიძლება ითქვას, რომ სამყაროდან მოდის მადლი თქვენზე. Და აი ამ მადლს უნდა ძალიან ისე ჭკვიანურად უნდა მიიღოთ და ჭკვიანურად უნდა გამოიყენოთ. თქვენ დიდი სიხარული ჩანს. აქაც ნახეთ ტუზის ჯვარი. საქმიანი გამარჯვება. ჯვარი. Საქმიანი. Საქმეში გამარჯვება. Და ნახოთ კიდევ ერთი არკანი. 10-იანის გული. Თქვენ იცით ისეთი სიტუაცია, რომ პირადშიც გიმართლებთ და საქმიანობაშიც გიმართლებთ. რაღაც აი ერთდროულად, მაგრამ აი რომელში უფრო მეტად, აბა ნახოთ. მე მგონი უფრო საქმეში უფრო მეტად გიმართლებთ. იმით აი იცით რა არის, აი ამ თქვენს პარტნიორთან ერთად, რომელთანაც გაქვთ თქვენ ურთიერთობა, ამას მოყვება ფინანსებიც. Და თქვენი შეუღლება, თქვენი ერთად ყოფნა, ხო? თქვენს გაძლიერებას გამოიწვევს, თქვენი სიძლიერე იქნება ეს ფინანსურათაც და ყველანაირად. აი ნახეთ, ქორწინების ბეჭედიც კი ამოვიდა. Და ამავე დროს ფინანსური გამარჯვება. Და ნახოთ ახლა თქვენთვის მოვლენები როგორ განვითარდება, აი თქვენი ინტერესების მიხედვით. აბა ნახოთ. Ну, პრინციპში თქვენი ინტერესების მიხედვით კი არა და ისეთი კარგი ინფორმაცია მოვიდა, რომ უკეთეს ვერ ინატრებს ადამიანი, ხო? უკეთესი რა უნდა ინატროთ? აი ამ მოვლენების განვითარების პროცესში როგორ ხედავთ თქვენ? როგორ ხედავთ თქვენ? თქვენ სიხარული, რა თქმა უნდა, ძალიან ისეთი ადეკვატური ისეთი შეგრძნებები გაქვთ აი ამ მოსაოდნელ ძალიან კარგ მოვლენებთან დაკავშირებით. ეხლა ნახოთ, თუ ხედავს ლენორმანი მოშურნე ადამიანებს თქვენ ცხოვრებაში, აბა ნახოთ, მოშურნე ადამიანები, იმიტომ რომ ბუნებრივია, ხელა წარმატება როცა იქნება, ხო? მოშურნე ადამიანებიც ჩნდებიან. მოშურნე ადამიანები და ეს გამოიწევს, ამ შურს გამოიწევს აი ეს 10-იანის მონეტები. თქვენი ფინანსური კეთილდღეობა. ენერგოვამპირები ჩანან, რომლებიც მენტალურ დონეზე შეიძლება გამოგიგზავნოთ, მენტალურ დონეზე რაღაც გამოასხივონ აი ესეთი ენერგეტიკა უარყოფითი. ეს ბუნებრივი ამბავია. ამას უნდა ელოდოთ თქვენ. აი აქ ჩანს ვალედის ყვავი. არ არის გამორიცხული, რომ თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდეს მამაკაცის სახით პიროვნება, რომელიც ეცდება, რომ ფინანსურად მოგატყუოთ. გესმით? ახალგაზრდა კაცი, რომელიც ეცდება, რომ რაღაცნაირად აი ძალიან ისე
როგორ გითხრათ, აი ძალიან როგორც სანდომიანი პიროვნება, ისე გაგაცნობთ თავს და თქვენ შეიძლება ენდოთ მას ფინანსური იმითი, რა ქვია, შეიძლება მოგთხოვოთ მას ესხიან რაღაცა არავითარ შემთხვევაში, არავის არასესხოთ თანხა, იმიტომ რომ შემდეგ ეს გახდება პრობლემა. პრობლემა, სერიოზული პრობლემა. აი ნახეთ, თქვენი ოჯახი ჩანს, თქვენი ოჯახის გვერდით ჩანს აი ეს პიროვნება, ეს მატყუარა, როიტყვენ, რომელსაც რაღაცა გეგმა აქვს შემუშავებული თქვენთან მიმართებაში, ფინანსური რაღაცა გეგმა, რომ ან წილში შემოდის, ან რაღაცნაირად, გესმით, წილში, და ამიტომ ფრთხილად იყავით, თუ აი ასეთი ახალგაზრდა მამაკაცი თუ ვინმე არის თქვენს გვერდით, აი ამ ფინანსებთან დაკავშირებით, ძალიან ფრთხილად იყავით. და ვნახოთ, აბა, კეთილის, ხო, ეს მოშურნე ადამიანებზე. და აბა ვნახოთ თქვენი მხარდამჭერები, თქვენი კეთილის მსურველი ადამიანები, ვნახოთ ახლა თქვენი კეთილის მსურველი ადამიანები, როგორ ხედავს ლენორმანი. კეთილის მსურველი ადამიანები არიან ისეთი კეთილის მსურველი ადამიანები, რომლებიც შეიძლება ითქვას აი მეგობარი, ან მეგობრები. მეგობრები არიან ნამდვილად, ქალბატონი, აგრეთვე მამაკაციც. Ну, ეს საქმეში გამარჯვება. Да არიან 1-2 ადამიანი, რომელიც მართლა ძალიან ერთგულად დგანან თქვენს გვერდით. აი ნახეთ, ეს არის ფინანსური გამარჯვება და ფინანსების სიმრავლე. ფულის სიმრავლე, გამრავლება, როგორც თევზი მრავლდება ზღვაში, აი ისე. და კაროლის მონეტები. წარმატება, კარიერული წარმატება, საქმეში წარმატება, რაღაცა სარფიანი საქმე, სარფიანი. აი ასეთნაირად განვითარდება მოვლენები ახლო პერიოდში თქვენთვის. და თქვენ ეს უკვე გეცოდინებათ. და მოდით ახლა ვნახოთ წყალქვეშა დინებები, რასაც უნდა მიაქციოთ ყურადღება, ხო? აბა ვნახოთ რა გამოჩნდება. წყალქვეშა დინებები, რა შეიძლება მიაქციოთ ყურადღება. ეს არის რვიანის კვერთხები, რვიანის კვერთხები. აქ არის ისეთი სიტუაცია, რაღაც დაბრკოლება, ბარიერი, რომელიც თქვენი ძალისხმევით უნდა გადალახოთ. თქვენი ძალისხმევით უნდა გადალახოთ. აბა რამდენად გადაილახება. ой, აქ ამოდის მელაკუდა, ცხრიანის კვერთხები. აქ ამოდის, ну, ლენორმანში მელია, რომელიც იტაცებს ნადავს და სამშვიდობოს არის. თქვენი წარმატების პარალელურად არ არის გამორიცხული, რომ ვიღაცამ ისარგებლოს აი ამ თქვენი წარმატებით. ამიტომ ფრთხილად იყავით. და აუტკივარი თავი აგატკიოთ, ასე ვთქვათ, რომ გეგონებათ, რომ მაგალითად ფონს ხართ გასული და ყველაფერი მორჩა და სულ არაფერი აღარ გიჭირთ და არაფერი პრობლემა არ არის, ზუსტად შეიძლება იქ იყოს დამარხული ძალის თავი, ხო? აბა ვნახოთ კიდევ რა იმალება, როგორც აი ფარული წყალქვეშა დინებები, რასთან უნდა იყოს ფრთხილად. აბა ვნახოთ ამ გზაზე, ამ კარგი მოვლენების პარალელურად. აქ ჩანს ცხრიანის მონეტები, მცირე დანაკარგი ჩანს, იმიტომ რომ ცხრიანი მაინც უფრო ცოტა პატარა ის არის ციფრი. ცხრიანის მონეტები, მცირე დანაკარგი და ამაზე საუბარი. Ну, ესეც მიმაჩნია, რომ ბუნებრივია, იმიტომ რომ იმხელა წარმატება მოდის თქვენთან, იმხელა წარმატების ტალღა, რომ ბუნებრივია ეს ცოტა დანაკარგიც. ამის გარეშე ალბათ იცით რა არის, აი ამ რაღაცა წარმატება ხო მოდის, ეს არის მადლი, ხო, ღვთის მადლი და სამაგიეროდ რაღაცას ითხოვს სამყარო და დაე ეს იყოს, დაე ეს იყოს რაღაც ფინანსური დანაკარგი და თქვენ უნდა თქვათ, რომ ჩემი უკვე გადახდილია, სამყაროს უთხარით,
როცა აი ესეთი ფინანსური დანაკარგი შეგხვდებათ, ხო? სამყაროს ჩემი უკვე გადახდილია. აი ესე. Და საბოლოოდ აი ამოდის ისევ ტუზის მონეტები, რომ თქვენ უნდა შეინარჩუნოთ ეს წარმატება ძალიან გონივრულად. ძალიან გონივრულად. იმიტომ რომ და ნაკლები ილაპარაკეთ. შეგახსენებთ, რომ ნაკლები ილაპარაკოთ. ყველანაირი მადლი, რომელიც სამყაროდან მოდის, ჩათვალეთ, რომ ეს არის საჩუქარი, ეს არის თქვენი. თქვენი, თქვენთვის საჩუქარი სამყაროდან. და უნდა ისაუბროთ ნაკლები. არ გინდათ მეგობრებთან ამაზე საუბარი, თქვენს გეგმებზე საუბარი არ გინდათ, ხო? ისაუბრეთ ცოტა, ლაკონურად და მოუფთხილდით აი ამ მადლს. სამყაროს საჩუქარს მოუფთხილდით, ჩემო კარგებო, გაუფთხილდით, ეს თქვენთვის არის, განა ყველაზე კი არ გადმოდის ეს წარმატება. თქვენ ამოგირჩიათ სამყარომ და თქვენზე გადმოვიდა ეს მადლი. ამიტომ მადლობა უთხარით, რასაც გამოგიგზავნით სამყარო, ყველაფრისთვის მადლობა თქვით. ღმერთო მადლობა. მადლობთ ღმერთო, რომ მომეცი აი ახლა ეს თანხა. მადლობთ ღმერთო, რომ მომეცი სამსახური. მადლობთ ღმერთო, რომ აი ეს დაწინაურება შემხვდა წილად. ხო გესმით, ყველაფრისთვის მადლობა გადაუხადეთ სამყაროს, რომ 1000-ად დაგებრუნდეთ თქვენ ეს მადლობა და კიდე უფრო მეტი წარმატება მოვიდეს თქვენკენ. გესმით? ხო, აი ასე უნდა მოიქცეთ. მადლიერება ისწავლეთ ყველაფერში, რაც გაგახარებთ. აი ესეთი იყო, ესე იგი, მოვლენების განვითარებაზე ჩვენი გაშლა, დღევანდელი თქვენს წინაშე იყო ლენორმანი, ჩემი კეთილი დასტა, რომისგანაც მხოლოდ როგორ ძალიან უმეტესწილად უფრო პოზიტიური ინფორმაცია მოდის, უმეტესწილად. ხო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც აი ამ შვენიერი ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, როგორც ენერგეტიკული გაცვლა-გამოცვლა. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ამას იმიტომ გაჩვენებთ, რომ როგორც პროგრამა, აი ესე დაგებედოთ, ეს არის წარმატება, ეს არის ბარაკა, ეს არის სიმდიდრე, ეს არის გამართლება, გესმით, აი ეს არკანი. ეს არკანი არის გამართლება, შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ. და დახედეთ ხოლმე, როგორც აი თილისმა, აი ისე. თან ატარეთ მობილურით, მობილურში ეს ფოტო. ხო, იმას გეუბნებოდით. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ დასვათ შეკითხვებს და ტაროსგან მიიღებთ ინფორმაციას. ასეთნაირად მინდა დაგიმშვიდობოთ. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. ემშვიდობებით დროებით, გისურვებთ მშვიდობიან დღეებს, ბედნიერ დღეებს და ღვთის ფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.